რუსთავში ლიბერტი ბანკის ფილიალებში დევნილთა ახალი მოწმობების გაცემის პროცესი მიმდინარეობს. კომპაქტურად ჩასახლებულ, იძულებით გადაადგილებულ პირებს ახალი მოწმობის აღება კოსტავას გამზირზე მდებარე ლიბერტი ბანკის ფილიალში შეუძლიათ. Კერძო სექტორში მცხოვრები დევნილები კი ახალი მოწმობების აღებას ლიბერტი ბანკის შარტავას ფილიალში შეძლებენ. Პოლიტა სამინისტროს ქვემო ქართლის ტერიტორიულ ორგანოში აცხადებენ, რომ პროცესი მარტის შუა რიცხვებამდე გაგრძელდება. Ქალაქ რუსთავში, ლიბერტი ბანკის ფილიალებში მიმდინარეობს დევნილთა ახალი მოწმობების გაცემა. ის დევნილები, რომელიც კერძო სექტორში ცხოვრობენ, მიიღებენ ამ ახალ მოწმობებს შარტავას ქუჩაზე მდებარე ლიბერტი ბანკის ფილიალში, ხოლო კომპაქტურად ჩასახლებული დევნილები მიიღებენ კოსტავას ქუჩაზე განთავსებულ ლიბერტი ბანკის შენობაში.